სამთავრობო ორგანიზაციის ადამიანი გაჭირვებაში მორიგი პროექტი დღეს სერტიფიკატები 36-მა სტუდენტმა მიიღო. რას გულისხმობს პროექტი და რა იყო მისი მიზანი? მარინა გამყრელიძე დეტალებით. დღეს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში არასამთავრობო ჩეხურმა ორგანიზაციამ ადამიანი გაჭირვებაში პროფესიული სასწავლებლის კურსდამთავრებულებს სერტიფიკატები გადასცა. პროექტი სახელწოდებით ახალგაზრდების და მრავალშვილიანი ოჯახების მხარდაჭერა დასავლეთ საქართველოში 2012 წლის ნოემბერში დაიწყო და მარტში დასრულდა. ჩვენი პროექტის მიზანი ახალგაზრდების დახმარებაა. ჩვენ მსგავსი პროექტები წარმატებით განვახორციელეთ ჩეხეთში. ახლა კი წარმატების იმედი საქართველოშიც გვაქვს. პროექტს ჩეხეთის მთავრობის დაფინანსებით ვახორციელებთ. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროსთან თანამშრომლობით შევარჩიეთ ის ახალგაზრდები, რომლებიც ჩვენს პროექტში ჩაერთნენ. სულ ჯამში პროფესიულ გადამზადებას 140 ადამიანი გაივლის. პროექტის ფარგლებში პროფესიული კურსები სხვადასხვა სპეციალობების 36-მა სტუდენტმა გაიარა. ახალგაზრდები ქუთაისიდან, წყალტუბოსა და ტყიბულიდან შეირჩნენ. პროექტის მიზანი სოციალურად დაუცველი ოჯახების დახმარება იყო. აი რა, ჩვენ დავეკონტაქტებით პოტენციურ დამსაქმებლებს, შევეცდებით, რომ დავარწმუნოთ ბავშვების აყვანა, მათთვის მომგებიანი რა მხრივ შეიძლება იყოს. ჩავატარებთ ამ მიზნით შეხვედრებს აღნიშნულ დამსაქმებლებთან, ასევე გადავცემთ ნაწილ ბავშვებს მოწყობილობას, რომელიც ჩვენ შევიძინეთ შარშან და ყველა ეს წარმატებული სტუდენტები და კურსდამთავრებულები მიიღებენ ჩვენთან აღნიშნულ მოწყობილობას. რა თქმა უნდა, ეს იქნება შერჩევა იმის და მიხედვით, თუ ვინ აჩვენა საუკეთესო მაჩვენებელი სწავლის დროს. გავიარე კოსმეტიკის კურსები ვარ, ძალიან კმაყოფილი შევისწავლე ძალიან ბევრი რამ კოსმეტიკის სფეროში. მოხარული ვიქნები, თუ კიდევ გაგრძელდება ეს პროექტი და სხვა საზოგადოებასაც საშუალება იქნება შესწავლის. ამისთვის დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ ორგანიზაციას და ჩეხურ კომპანიას. ჩეხური ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში პროექტს 2013-14 წლებშიც გააგრძელებს. დასაქმების პერსპექტივით 60 ახალგაზრდა გადამზადდება.